მოგესალმებით ჩვენი YouTube არხის მაყურებლებო, მოგესალმებით ბატონო გელა. დღეს ძალიან მნიშვნელოვან თემაზე ვისაუბრებთ და განვიხილავთ. თუ შეიძლება პირველ კითხვას დაგისვამთ. ბატონო გელა, რას ურჩევდით კომპანიის დამფუძნებლებს? თუ რა კრიტერიუმებით უნდა მოხდეს კადრების შერჩევა? დიდი მადლობა ამ კითხვისთვის, ეს მნიშვნელოვანი კითხვაა. მოყოლე როგორ არის? მე როგორც დამფუძნებელი, ყველა დამფუძნებელმა უნდა გააფრთხილოს, დაავალოს დირექტორები, რომ ახალგაზრდებს ჩვენ უნდა მივცეთ შანსი, რომ დაიწყონ მუშაობა. ახლა ჩვენ როცა ვამბობთ, რომ მოდის ახალგაზრდა ვთქვა და 22 წლისაა, არ აქვს ის გამოცდილება და ეუბნებიან, რომ ჩვენ უნდა გქონდეს ესეთი გამოცდილება, საიდან იქნება გამოცდილება? თუ შენ არ მიეცი შანსი, თუ მე არ მივეცი შანსი, საიდან უნდა დაიწყოს გამოცდილება, საიდან იქნება? მე ეს ახალგაზრდებს უვარდებათ გული და ყველგან სადაც მივიდა გამოცდილებას იძახიან, ხო? აუვარდება მე ახალგაზრდას გული და ამიტომაა რომ მიდიან უფრო სხვა ქვეყნებში სამუშაოდ. ეს არის ერთ-ერთი მიზეზი და მე მინდა ვთხოვო, რომ ახალგაზრდებს მიეცით შანსი, ამუშავეთ, აჩვენეთ, ასწავლეთ და ხვალ ზეგ ისინი პროფესიონალები იქნებიან, ხო, ქართველები ხო იცით როგორები არიან, ადვილად ითვისებენ ყველაფერს. და დარწმუნებული ვარ, ესე ჯობია, მაგრამ ეს ყოველთვის მაინც უნდა უთხრას დამფუძნებელმა. ახლა დირექტორი იცით თქვენ, დირექტორი მაინც არის დააქირაებული ადამიანი და მას ის უყურებს თვის ბოლოს ყოველთვის. ახლა რაც არ უნდა ეწყინონ ესია, თვის ბოლოს უყურებს და ხელფასი აიღოს და დანარჩენი მაინც და მაინც არ აინტერესებს. თავარია პროფესიონალი მოიყვანონ და გადაუხადონ დიდი ფული და არ არის ესე. უნდა მოიყვანო ახალგაზრდა, სამჯერ უნდა ახსნა ახალგაზრდას. და ნებისმიერ საქმეს გააკეთებენ. არ არის ეს პრობლემა. მადლობა. ნამდვილად მართალი ხართ, ჩვენს კომპანიაში ძალიან ბევრი რეზიუმე შემოდის. თქვენ ნამდვილად შეიძლება ჩვენმა მაყურებლებმა არ იციან და მოდი ვუთხრათ, რომ თქვენ ძალიან ჩახედული ხართ ყველა საკითხებში, უშუალოდ მონაწილეობთ ყველაფერში და გვერდში უდგახართ ახალგაზრდებს. ნუ იმაზე ლაპარაკი ზედმეტია, თუ როგორი მეგობრული დამოკიდებულება გაქვთ კოლეგებთან. თქვენ გაქვთ ასევე ის მოსაზრება და ძალიან წუხართ იმ ფაქტზე, რომ ახალგაზრდები დიდი რაოდენობით გაედინებიან საქართველოდან სხვა ქვეყნებში. რა აზრის ხართ ამ ყველაფერზე? მადლობთ. მე კიდევ დამფუძნებლებთან მექნება თხოვნა. მე დიდი გზა გავიარე. ბევრს რო გონია რომ რაღაც გზა გავიარე, იმის გარდა კიდევ ბევრი გზა გავიარე და ეს საქმე კარგად ვიცი. სოფლიო გამოფენის წევრი ვარ, ბიზნეს ასოციაციის წევრი ვარ და თქვენ იცით რომ ნახევარი სოფლიო არ მაქვს დატოვებული, ყოველთვის სადღაც ვარ და მე ყოველთვის მესმის, ვისმენ, უყურებ და როგორ ჯობია მე ვიცი. უყურე როგორ არის. აი მაგალითად მოდის CV-ები. ხო გავიმხილეთ ერთი საკითხი. აი CV, ხო? მოდის CV. კი ბატონო. ახლა როცა ადამიანი მოდის და 5 წლის განმავლობაში 12 სამსახური რო აქვს შეცვლილი, ეს არ არის, ამას არ უნდა მუშაობა. 5 წლის განმავლობაში ადამიანმა 12 სამსახური არ უნდა შეიცვალოს. მაგრამ რას ურჩევ, თქვათ, დამფუძნებლებს. აი ამ წუთიდან ბევრმა არ იცის. კიდევ დირექტორებზე ვამბობ, დირექტორს იმდენად არ აინტერესებს. დამფუძნებლებს ურჩევ, რომ 10 წლის განმავლობაში სამსახურში რომ მიიღეს თანამშრომელი, თქვათ, აი მაგალითი ავიღოთ. აი ეს ადამიანი რო ჩემთან მოდის და იძახის, რომ აგერ 23 წლის არის და 6 სამსახურია გამოჩვლილი 3 წელიწადში, ხო? და დირექტორი პირდაპირ ღებულობს, იმიტომ რომ მეტი თანამშრომელი არ აყავს საქართველოში, არ არის იმდენი მოთხოვნა დიდი ამ თანამშრომლებზე და მოდი და ღებულობს დაუშვათ სამსახურში, მაგრამ არა, ეს არ უნდა გააკეთოს. აი ამ წუთიდან დამფუძნებელმა უნდა გააფრთხილოს დირექტორი, რომ მოატანიეთ ყველას ბოლოს სამსახურიდან საბუთი. დახასიათება და თქვენ ნახავთ
ნახევარი საბუთს ვერ მოიტანს. ან გაშვებულია, ან ის შემოგზავნილი იყო, ან და ბევრი რამ ახლა აქ ვერ ვიტყვი ბევრ რამეს. მაგრამ დამერწმუნეთ რომ რატომ არის კომპანიებში პრობლემა. კომპანიებში იმიტომ არის მარი პრობლემები რომ დამფუძნებლები არიან და არ ერევიან, ხო? 27 წლის მერე დამფუძნებელი ვარ, ხო? არ ერევიან და უნდა ჩაერიონ. უნდა დამფუძნებელი ჩაერიოს და დირექტორი უნდა აკონტროლოს რეალურად. და დირექტორს უნდა უთხრას რომ კაცო შენ როცა ადამიანს ღებულობს სამსახურში, მოდი გადაამოწმე ეს. აი უყურე როგორ არის. ჩემი სამსახურიდან მიდიან უშვებ ჩვენ, იმიტომ რომ იმან ისეთი რამ გააკეთა, რომ ვერ გავაჩერებ სამსახურში. და მიდის ჩვენს კონკურენტთან და იქ ყვება ყველაფერი ჩვენ ამბავს. იქიდან ჩვენთან მოდიან და ზიან და ყველაფერს მოგიყვებიან. აი ეს არის უბედურება. ეს არაფრით არ შეიძლება. ამიტომ არის ერთი რამ. სად არის ახლა უსაფრთხოების სამსახური? რომელ კომპანიას ყავს საქართველოში უსაფრთხოების სამსახური? არც ეს. იმიტომ რომ კანონით აკრძალულია რა, როგორ უნდა გადაამოწმო ახლა შენ კოტე მაგალითად საიდან როგორ უნდა გადაამოწმო? მითხარ, ვერ გადაამოწმო, იმიტომ რომ ხელი არსად არავის არ მიუწვდება. ამიტომ ერთ-ერთი გამოსავალი არის ბოლო სამსახურიდან მოატანიე ცნობა დახასიათება და რომ მოგიტანს ისიც გადაამოწმე. ეს არის თუ არა ნამდვილი. და თქვენ ნახავთ ჩათვალე ნებისმიერ კომპანიაში 20% მაინც 30% მაინც ცნობას ვერ მოიტანს. რატომ? იმიტომ რომ ეს ჩვენ ბევრჯერ გადავამოწმეთ და ბევრჯერ გავაკეთეთ. ერთ მაგალითს მოგიყვებით. ერთი გოგონა ერთი სამსახურიდან გამოაგდეს. და რომ მითხრა გამომაგდესო, მეწყინა. და ყველაფერი გაუკეთე მას. ყველაფერი გაუკეთე, რომ მას დაჩაგრულა თავი არ ეგზო. მაგრამ რაც მეტი პატივი ვეცი, ხოიცი ნათქვამი როა. წყილსო, ფეხზე დაისვამო და თავზე რო აცოცხლებაო, ეს მოვიდა და ჩვენც დაჩქარებული წესით გავუშვით. წარმოიდგინე ერთი ახალგაზრდა გოგონა ერთი სამსახურიდან გამოაგდეს და მე ადამიანი რომელმაც ყველაფერი გაუკეთე, იძულებული ვიქნები რომ ვიქენი რომ სამსახურიდან გამეშვა. ესე არ უნდა გააკეთოთ. მე მინდა ვთხოვ ახალგაზრდებს. კომპანიაში როცა მოდიხარ, კომპანიაში არის წესდება, წინასწარ წაიკითხეთ წესდება, ნახეთ, გინდათ ეს სამსახური, უნდა იმუშაოთ. რატომ არიან ახალგაზრდები ჩვენთან რომ მუშაობენ? ჩვენთან მოდიან ახალგაზრდები, საერთოდ ნამუშევარიც არ არიან, მაგრამ მე ყველაფერს ვასწავლი, ხო? ვასწავლი, რომ ის გახდეს თუ უნდა მას რომ ის გახდეს ბიზნესმენი, მე მაგას გავხდი. 6 თვეში ყველაფერს ვასწავლი, რაც უნდა რეალურად იცოდეს ბიზნესში, მაგრამ ესე რომ შენ ყველაფერს გაუკეთებ და მე მიდის და შენს ინფორმაციას სხვას აძლევს, ესე არ შეიძლება. მას ჩვენ არასდროს კარგ საბუთს არ მივცემთ. თუ ადამიან წასვლა უნდა არ წერია იქ, რომ ერთი თვით ადრე განცხადება უნდა დაწეროს და ესე შემდეგ და მივცემთ რაც ეკუთვნის იმ საბუთს, ხო ესეა? აქედან გამომდინარე, მე ვთხოვ ყველა დამფუძნებელს, რომ აი ამ წუთიდან დამიჯერეთ. აი თქვენს კომპანიებში სადაც არის პრობლემები, ზუსტად იმიტომ არის პრობლემები, რომ არ თხოვულობთ დახასიათებას. ჩვენ ახლა გავუშვით 3 ადამიანი, ერთი გოგო, 2 ბიჭი. და ორივე წავიდა ჩვენ კონკურენტ სამსახურში და ოღონდ გაიგეს, რომ ჩვენგან გაგდებულია, ეგრევე მიიღეს, იმიტომ რომ ვიცი იქ ყველაფერს მოყვებოდნენ. მაგრამ ისინი აქეთ ხომოდიან და აქაც ყველაფერს ყვებიან, ეს არის უბედურება. დიდი მადლობა ამ კითხვისთვის, ამიტომ მურჩევ, რომ სინდისი, ნამუსი, წესიერებას არაფერი არ ჯებია. მოდი, გასწავლი, ხო მოდიხარ, ხო გასწავლე. როცა წასვლა გინდა, როგორც მოხვედი, ისე უნდა წახვიდე, ხო უნდა ვიმეგობროთ.
რატომ უნდა დავკარგოთ ერთმანეთიდან ჩემს კონკურენტთან, რატო ყვები ყველაფერს, ხო? აი ეს ძალიან ცუდია. მადლობთ. მართალი ხართ. დიპლომატია ყოველთვის ოქროს შუალებია. რა თქმა უნდა. მადლობა თქვენ. მადლობა მაყურებლებს და წარმატებებს გისურვებთ. მადლობთ.